მაგრამ მეტი არა, ჩემი მტერი ეხლა ამ 800 მეტრზე რამეს გარტყას, მაგრამ უაზრნა ისეთი რავი, ზოგი შეიძლება არა ხართ რა კარგად დაკვირვებული, მაგრამ 7.62 არის, 39-ზე აკაიმის უაზნას რო ეძახიან, აი ეგეთი. ანუ იცით ეს ძალიან ისეთი უაზნა, ამ უაზნის განხილვა მიდევს, ასე რომ აი ესეთი უაზნაა. ჭიდი არის რკინის, საკმაოდ მძიმეა, მსუბუქი არ არის, მაგრამ ეს შეგიძლიათ პლასმასიცაც იყიდოთ. პირდაპირ გეტყვით, ესეთი რამე თუ გაქვთ, ეხლა აი ამოდენა რაღაცის დაყენება, რა ვიცი რა, არ არის კაი. ათიანი დაუყენოთ, არ ვიცი თუ სამიზნად გინდათ, აი ამ ხელა ფლომხვირა ნახევარი თოფის ხელა მარტო ეს არის და ეგ არ მომწონს. ნუ მჭიდზე შეგიძლიათ მჭიდი გამოწონთ. კიდე რა არ მომწონს? აი ეს არ მომწონს, აქ ძალიან პატარა. პატარა ხელი მაქვს და ეხლა დასაჭერად არ არის რა კაი მოსახერხებელი. გაბარიტები.